გურჯაანის საკალათბურთო გუნდის კიდევ ერთი წარმატება. დელტა მორიგი შეხვედრა გამართა ტიტებთან და ანგარიში 91-82 მოიგო. რა გეგმები აქვს საკალათბურთო გუნდს, ამის შესახებ ვრცლად სასაუბროდ ჩაგორთვება გიორგი ვაშაყმაძე, დელტას პიარი. გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. გილოცავთ კიდევ ერთ გამარჯვებას და საინტერესო არის, რა გზას გადის საკალათბურთო გუნდი წარმატების მისაღწევად. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენ მაყურებელს. პირველ რიგში მინდა რომ საქართველოს ეროვნულ ნაკრებს და საქართველოს მსურველ საქართველოს მივლოცო ჩვენი ნაკრების სოფლიო ჩემპიონატზე გასვლა. ჩვენ ნაკრებში არის ექიმი, ერთ-ერთი ექიმი არის ჩვენი გუნდის ექიმი ჩონი გეგმები ჩაშვილი, რომელსაც ასევე პირადად ულოცავ ამ დიდ წარმატებას. გურჯაანის დელტა ზოგადად დიდი ისტორიის მქონე გუნდია, როგორც ისეთ ბოლო წელს გახდა, სექტემბრიდან თამაშობთ გურჯაანის სახელით. და კი რაღაც ეს დავიწყეთ, მოკლედ ჩემპიონი დავიწყეთ, რომ 5-0 მოგება ჰქონდა, შემდეგ რაღაც პატარა ჩავარდნასავით ჰქონდა გარკვეული მიზეზების გამო და ახლა ისევ მე ორი რეგიონერი დავიმატეთ ამერიკელი და ახლა ისევ რაღაცა სამმოგებიანი სერია გვაქვს. ასევე ვასპარეზობ საქართველოს თასზე საკმაოდ წარმატებით, შემდეგი თამაში გვაქვს კაქტუსთან. Да, well, გუნდ მოგჩენი მიზანი არის რომ საქართველოს ჩემპიონები გავხდეთ, რა თქმა უნდა. ვინ თამაშობს გუნდში? დაკომპლექტებული არის თუ არა დელტა ადგილობრივი სპორტსმენებითაც? ჩვენ ზოგადად საქართველოს ჩემპიონატში ასე ვთქვათ, ლიმიტია უცხოელი მოთამაშეების. შეიძლება რომ 4 ლეგიონერი ყავდეს, 4 ასევე შესაბამისად საქართველოს ჩემპიონატში გიწევს რომ ორივე ათამაშო რა თანაბრად დატვირთო, მაგრამ ამითაც გამოირჩევა ჩვენი გუნდი, რომ ძირითადად გუნდ ქართულ ჩემპიონატში გუნდები აწყობილია მაინც ლეგიონერებზე. ჩვენი მწვრთნელი რაკეთ იზგური, რომელიც ასევე 18 წლამდე საქართველოს ეროვნული ნაკრების წვნელია, ცდილობს რომ ორივე მოთამაშეები დატვირთოს განურჩევლად იმისად, რომელი ქვეყნის პასპორტი აქვს მას. შესაბამისად ჩვენს გუნდში როგორც ქართველი მოთამაშეები, ასევე უცხოელი მოთამაშეები არიან დატვირთულები, მათ შორის გამოვარჩევი სიტყვაზე ის ვთქვათ, ოთარ ფხაკაძეს, გეგი ბაქრაძეს, რომლებიც ეროვნულ ნაკრებში მოქმედის კანდიდატები არიან. გურჯაანელი სპორტსმენები თუ თამაშობენ დელტაში? იმის გამო სამწუხაროდ, რომ გურჯაანში 30-40 წლის განმავლობაში საკალათბურთო კულტურა ასე ვთქვათ არ არსებობს და ამის გამო სახეზე არ უყავს გურჯაანელი კალათბურთელი. ზოგადად არ არის. შესაბამისად ჩვენი აკადემიაში ვცდილობთ, რომ გურჯაანს გაუგზავნოთ მომავალი კალათბურთელები. უკვე 120 ბავშვი ვარჩევ ჩვენს აკადემიაში. ეს მხოლოდ ერთ სოფელში, სოფელ გურჯაანში, სოფელ გურჯაანის სკოლაში და მივდივართ ნელა გეგმის მიხედვით, მალე ვაპირებთ, რომ მეორე აკადემია დავამატოთ და გავაკეთოთ ერთიანი დიდი გუნდი და ნელა ჩვენი პროექტის მიხედვით გურჯაანი უნდა მოიცვას კალათბურთმა, ერთიანი მუნიციპალიტეტი. ისაც რაც მერია გუდიკას ბოლომდე, მუნიციპალიტეტი გუდიკას ბოლომდე მხარში განსაკუთრებული მატულობა მეტრო გადაუხადა მათ. რა სამომავლო გეგმები აქვს გურჯაანის საკალათბურთო გუნდს? მოკლედ რო გავყოთ, ესე ვთქვათ, სუპერლიგაში რა თქმა უნდა ყოველთვის მიზანი არის ჩემპიონობა, ხოლო აკადემიასაც შეეხება, პირველი მიზანი არის რომ გავაკეთოთ ბევრი პატარ-პატარა აკადემიები და შემდეგ გურჯაანის 9 აპრილის ქუჩაზე მოგეთ არის დიდი დარბაზი, რომელიც რეაბილიტაციასაც ველოდებით. იმ დარბაზში უკვე ყავდეს თავარი, ასე ვთქვათ, აკადემიის თავარი გუნდი. შემდეგ თავარი გეგმა არის, რომ მარჩება მალე სწრაფად გადმოვიდეთ სუპერლიგამ, ჩვენმა უმაღლესმა გუნდმა, მალევე ითამაშოს გურჯაანში და მივიღოთ საშინაო მატჩები იმ დარბაზში, როგორც უკვე აღვნიშნე, რომ რეაბილიტაციასაც ველოდებით. ეგ არის მთავარი მიზანი და ასე ვთქვათ, გურჯაანში დავაბრუნოთ საკალათბურთო ტრადიციები. როგორც ვიცი, გურჯაანში უკვე იღებთ ახალგაზრდებს, ვისაც აქვს მონაცემების სურვილი. ამ ეტაპზე მიღება გვაქვს 8-დან 12 წლამდე ბავშვების, ეს გაიზრდება ეტაპობრივად ასაკების მიხედვით და მალევე გვეყოლება 18 წლამდე გუნდის, 16 წლამდე გუნდის, 14 წლამდე გუნდის
Вот ის თავი ჩვენ მივდივართ გეგმის მიხედვით, რომელიც პროფესიონალური წვრთნელების და აკადემიის მენეჯერების მიერ არის გაწერილი. ყველა დეტალში მონაწილეობს აკადემიის მენეჯმენტის თითოეული რგოლი, ასე ვთქვათ, და მთლიანად ვართ ჩართული აკადემიის განვითარებაში. Კი, რა თქმა უნდა, გვეყოლება სხვა საკობრივი გუნდებიც, ოღონდ მაგათ ერთ და ორ კვირაში არა, რა. Ეს არის გრძელვადიანი, მაგრამ მნიშვნელოვანი პროცესი. დიდი მადლობა.